მოგესალმებით ყველა მაყურებელს. მეც შევერთი აზროვნების აკადემიის ამ პროექტს, ასე თქვა და ახლა გვიწევს ყველასთვის უჩვეულო მდგომარეობაში თემებზე საუბარი და გულისხმობ რა მდგომარეობაც არის. გულისხმობ მას რა მდგომარეობაც არის შექმნილი საქართველოში კორონავირუსთან დაკავშირებით. მე წაღან ვახსენე, რომ ეს არის უჩვეულო მდგომარეობა და ნამდვილად ესეა, იმიტომ რომ იმ რეჟიმში, რა რეჟიმშიც ახლა ქალაქი ცხოვრობს, ქალაქი კი არა მთლიანად მთელი ქვეყანა, ეს არის ადამიანებისთვის ახალი მდგომარეობა, რომელსაც თავისი გარკვეული ტიპის პრობლემები გააჩნია. ნუ აქ ამ ახალ მდგომარეობას, იმიტომ რომ თვითონ სულ რომ არაფერი არ იყოს, ვირუსი არ იყოს და ჩვენ მოგვიწიოს, ასე ვთქვათ, მთელი ჩვენი ცხოვრების სტილის თავიდან ბოლომდე შეცვლა იწვევს, ასე ვთქვათ, სტრესს. რა შეგვიძლია გავაკეთოთ ახლა თქვენთვის? Ну, პირველ რიგში, იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც ვართ, ამ უჩვეულო სიტუაციაში, პირველ რიგში შეგვიძლია ვისაუბროთ, როგორ და რანაირად უნდა მოექცეთ ამ სიტუაციაში, რომ ჩვენი განწყობა вот, იყოს შენარჩუნებული და არ იყოს, ასე ვთქვათ, ზედმეტი ღელვა. ხო, ამ მდგომარეობაში როგორ ვიყოთ, როგორ ვიცხოვროთ და როგორ ვიურთიერთოთ. Ну, ურთიერთობის ფორმა თქვენ იცით, რომ უკვე მთელი ქვეყანა გადადის ონლაინ რეჟიმში და ამ შემთხვევაში ზუსტად ამას ვაკეთებთ ჩვენც, რაც შეეხება განწყობებს და მდგომარეობებს. ახლა პირველი მომენტი რა უნდა გავითვალისწინოთ. მე არ დავიწყებ ახლა, რასაც ყოველდღე ვისმენთ, რომ ხელები უნდა დავიბანოთ და დისტანცია და კონტაქტი, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შევამციროთ პირადი, რომ ეს საფრთხე თავიდან ავირიდოთ. მე ვისაუბრებ იმაზე, რომ როგორ შეიძლება ჩვენი მდგომარეობა აი ამ იზოლაციაში გავხადოთ უფრო პროდუქტიული, უფრო შვიდი გარემო შევქმნათ და რა შეიძლება ამისთვის გავაკეთოთ. Ну, პირველ რიგში მიაქციეთ ყურადღება, რომ თქვენი ქცევები, რომელიც ქცევებიცაც მიჩვეული იყავით ამ პანდემიის გამოცხადებამდე, მთლიანად შეცვლილია. ანუ თუ თქვენ დილა იწყებოდა ესე, რომ დილას დგებოდით, ემზადებოდით, სადღაც გადიოდით, ან სასწავლებელში, ან სამსახურში, საღამოდე მუშაობდით, მერე შეხვედრები ჰქონდათ, თქვა და მეგობრებთან ერთად იყავით, ეხლა ეს ყველა ჩვევა პრაქტიკულად, რომელსაც თქვენ ყოველდღურად ახორციელებდით, ეს ყველა ჩვევა მოხსნილია, ჩახსნილია და ჩვენ გვიწევს სხვა მდგომარეობაში ყოფნა და თავიდანვე ვახსენე, რომ ეს თავისთავად არის ხოლმე სტრესის გამომწვევი, როდესაც ჩვენ ჩვევებს რაღაც ბარიერი შეექმნება წინ. რა შეგულობთ ახლა რა მდგომარეობაა ძირითადად სახში? ძირითადად სახში ეს მდგომარეობაა, რომ მოდი ჩვეულებრივი დღე წარმოვიდგინოთ, დილას თქვენ იღვიძებთ და იცით, რომ სახლიდან აღარ უნდა გახვიდეთ, ანუ სამსახურები დაკეტილია, ანუ ყველა სამსახური არა, მაგრამ ასე ვთქვათ, მოწყვეთ თქვენ საქმიანობას, მოწყვეთ თქვენ ყოველდღიურ ცხოვრებას. ამიტომ რას ვაკეთებთ? თვითონაც არ ვიცით ხოლმე სახში რა უნდა ვაკეთოთ და პირველი, რასაც ჩვეულებრივ ადამიანები აკეთებენ, ინტერესდებიან რა ხდება გუშინდელი დღის განმავლობაში, რა ხდებოდა ამ კორონავირუსთან დაკავშირებით, რამდენია კიდე დაინფიცირებული და ასე შემდეგ. ნახულობთ ამ ინფორმაციას. შემდეგ გვაქვს, რა ვიცი, სატელეფონო კონტაქტები ვიღაც მეგობრებთან ან ნათესავებთან, სადაც მიდის კიდე აზრის გასვლა, გამოცვლა ამასთან დაკავშირებით. ეს არის თითქმის ყველა ოჯახში, როდესაც ქვეყანა ასეთ მდგომარეობაშია, ესეთი ქცევები ყველა ოჯახში, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი ამბავი გახდა. მეორე მომენტი, დღის განმავლობაში რა შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. რადგანაც მოხდა ყველა ჩვევის, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი ყოველდღიური დღის წესრიგის შეცვლა, მეორე გარკვეული დროის შემდეგ, ასე ვთქვათ, ამ ინფორმაციას კიდე არის ადამიანმა სახში რა გააკეთოს ზოგადად. და, ну, რა ვიცი, ახლა ვინ დაждდება და ახლა უკვე სოციალურ ქსელში ეძებს ამ კორონავირუსის ინფორმაციას, ან თქვათ, არიცის რა გააკეთოს. Ну, ვიღაცამ გამონახა დრო და წიგს კითხულობს, შეიძლება რაღაც ფილმებს უყურო და შემდეგ ისევ, ასე ვთქვათ, საღამოს ინფორმაცია რა ხდება და რა მდგომარეობაა ქვეყანაში. და ეს გრძელდება 1 დღე, 2 დღე, 3 დღე, ასე ვთქვათ, ხო? ხდება მომაბეზრებელი
ხდება გაცილებული უფრო სტრესული, იმიტომ რომ ჩვენ სახში ვართ და გვაქვს განცდა რომ არაფერს არ ვაკეთებ და ვერ ვაკეთებ და ეს არის რეალური პრობლემა. ამიტომ თუ ჩვენ გვინდა რომ თავი ავარიდოთ ასეთ მდგომარეობას, ძალიან ადვილია შექმნათ ყოველდღიური მაგათად დღის გეგმა. რატომ? იმიტომ რომ პრაქტიკულად ინფორმაცია რომელსაც ჩვენ ღებულობთ თავისთავად არის ნეგატიური ხასიათის, ნუ ნეგატიურია, სტრესულია, დატვირთულია, არ ვიცით რა იქნება ხვალ ზუსტად, არ ვიცით რა მდგომარეობა იქნება ეკონომიკაში და შემდეგ ისევ რჩებით ჩვენ თავთან ამ ინფორმაციის გავლენის ქვეშ. აქ თავარია რომ ამ ინფორმაციის გავლენა ჩვენზე შევამციროთ და ამისთვის ზუსტად ამისთვის საუბრობ რომ ჩვენ და შევადგინოთ დღის გეგმა, ნუ მაგალითად ხვალ დავუშვათ მეორე დღეს. შეიძლება ესეთი გეგმა მქონდეს, რომ დილას უნდა ავდგე, ვივარჯიშო 1.5 საათი 20 წუთი სახში, შემდეგ მაქვს რაღაც ციგნი წასაკითხი, წავიკითხო ეს ციგნი, ან თქვათ მაქვს რაღაც სანახავი, ან მაქვს რაღაცა სამუშაო, აი ესეც დავგეგმო. შემიძლია დავგეგმო რომელიღაცა მონაკვეთში, რომელიღაცა ფილმის ყურება ოჯახთან ერთად და ასე შემდეგ. ანუ ყოველ დღე უნდა ვაქციოთ პროდუქტიულად. ჩვენ უნდა რაღაცები მოვნიშნოთ და ყოველ დღე ვაკეთოთ, თუნდაც მცირე. რას გამოიწვევს ეს? გამოიწვევს უკუკავშეს პოზიტივს, იმიტომ რომ მე მეორე დღის გეგმა, რომელიც მე შევადგინე, ის შესრულებულია და ეს თავისთავად არის პოზიტიური ინფორმაცია თქვენთვის და არ ითვლება დაკარგულ დღედ. Ну, ам მდგომარეობას, რამ მდგომარეობაც ახლა არის, ერთი კიდევ საინტერესო, მოდი ესე ვთქვათ, პლუსიცა აქვს, ხო? ჩვენ სულ ალბათ ლაპარაკობდით, რომ რაღაცისთვის დრო არ ქონდა, ურთიერთობისთვის ოჯახის წევრებთან დრო არ ქონდა, წასაკითხად რაღაცის დრო არ ქონდა და ასე შემდეგ. ზოგს გამოძინების პრობლემა ქონდა. ახლა ეს პერიოდია, რომელი პერიოდითაც შეგვიძლია ვისარგებლოთ და ყველაფერი ის, რაც ჩვენთვის იმ პერიოდში ჩვეულებრივი ცხოვრების დროს დეფიციტური იყო, ახლა უკვე ეს ვაქციოთ, ასე ვთქვათ, მომგებიანად და გამოვიყენოთ ეს დრო იმისთვის, რისთვისაც ჩვენ დრო არ გვჩებოდა. რომ შევაჯამოთ, რომ ამ მდგომარეობაში, კიდევ ამ უჩვეულო მდგომარეობაში, რომელიც ადამიანები აღმოჩნდნენ და უჩვეულოს ვეძახი, იმიტომ რომ ზუსტად რომ ბევრ ჩვევაზე მოუწიათ, უარის თქმა, ანუ გარკვეული ქცევების შეცვლა, რა გავაკეთოთ? ყოველი დღე უნდა გავხადოთ პროდუქტიული, ყოველი მეორე დღე. მინიმალური გაკეთებული საქმეები და იმისათვის რომ ჩვენ დავინახოთ რომ ყოველი დღე შემდგომი დღე რაღაცის მომტანია, ამიტომ წინა საღამოს შეგვიძლია გეგმა გავაკეთოთ მეორე დღის და მეორე დღეს შევაჯამოთ ის გეგმები გავაკეთეთ თუ არა, რაც იმ დღეს შეგვილო გავაკეთებინა სახში. მე არ ამგონია რომ სახში ადამიანმა ვერ გამონახოს რა გასაკეთებელი, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა. მათ შორის კიდე ერთხელ ვამბობ, თუ არაფრის კეთება არ მინდა და გამოძინება მინდა მეორე დღეს, პირობითად ვამბობ, ხო, ესეც გეგმის ნაწილი უნდა გავხადო. მე ვამბობ რომ დაუშვათ ხვალარი 27 მარტი თუ რაც არის 27 მარტს, მე მთელი დღე მძინავს, არ პასუხობ. მაგრამ ჯამში, ბოლოში მე განვლილი დღე უნდა შევაჯა. და ის დღე უნდა იყოს იმ გეგმების შესაბამისი, რომელიც მე წინასწარ დავსახე. ყველა ვარიანტში დამიჯერეთ თუ ამას მიმართავთ, თქვენი გონება განწყობილება გაცილებით უკეთესი იქნება, გაცილებით უფრო თავდაჯერებულები გახდებით და გაცილებით უფრო ასე ვთქვათ ნაკლებად იმოქმედებთ სხვებზე, როგორც ვთქვათ დამატებით ასე ვთქვათ რაღაც აზრების უარყოფითი და ნეგატივის გავრცელების წყარო ნაკლებად იქნება. ოღონდ ვამბობ რომ იმ გეგმაში შედის თქვენი დასვენებაც და იმ გეგმაში შედის მაგალითად ისევე დავგეგმო რომ ხო მაგალითად მთელი ოჯახი ვუყურებთ რაღაც ფილმს დავუშვათ, მაგრამ ეს უნდა გახადოთ როგორც გეგმის ნაწილი. მადლობა.